გამარჯობა. დღეს ჩვენ განვიხილავთ Electrolux-ის ხელის მტვერსასროლს. როდესაც საქმე საყოფაცხოვრებო ტექნიკას ეხება, ეს ბრენდი გამოირჩევა მაღალი ხარისხით, ინოვაციურობითა და მომხმარებელზე მორგებული დიზაინით, დაწყებული ჭურჭლის სარეცხის მანქანებიდან დამთავრებული მაცივრებით. Electrolux-მა დაიმკვიდრა სახელი სანდო და ხარისხიანი ტექნიკით, ხოლო მისმა შემობიჯებამ ხელის უსადენო მტვერსასროლების ბაზარზე ყველას ყურადღება მიიქცია თანამედროვე დიზაინითა და უახლესი ფუნქციებით. ეს არის უსადენო ხელის მტვერსასრუტი, რომელიც ძლიერ შესრუტვასთან ერთად სველი წმენდის ფუნქციასაც ითავსებს. მოდი ახლა უფრო დეტალურად განვიხილოთ მისი ფუნქციები. კომპლექტაციაშია სხვადასხვა ზომის თავაკი, რთულად მისადგომი კუთხეებისთვის, სველი წმენდისთვის განკუთვნილი თავი და წყლის რეზერვუარი. როგორც ხედავთ, სადა და თანამედროვე ვიზუალი აქვს. იწონის 2.5 კილოგრამს, რაც ამ ტიპის ხელის მტვერსასრუტებისთვის ქვედაზღვარია და რა თქმა უნდა არის ერგონომიულიც, ასე რომ მისი გამოყენება ბევრად მარტივია. საწმენდის თავში არსებული LED განათება იძლევა ბნელი კუთხეებისა და ავეჯის ქვეშ განათების საშუალებას. შემსრუტავი ძრავის სიმძლავრეა 85 ვატი. თუ ყავთ შინაური ცხოველი ან ხშირად გստუმრობენ მეგობრები, შესაბამისად ზედაპირებიც ხშირად ჭუჭყიანდება. აქედან გამომდინარე, მრავალ ზედაპირზე მორგებადი ჯაგრისი მარტივად უმკლავდება როგორც მტვერს, ასევე ნარჩენებს და დაღვრილ სითხეს. მასში არსებული HEPA ფილტრი ამცირებს ბაქტერიებს, ალერგენებსა და მტვრის ნაწილაკებს, რაც რა თქმა უნდა მაქსიმალურ სისუფთავეს უზრუნველყოფს. ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელია სველი წმენდა. მისი Power Pro სველი ზედაპირის საწმენდი ჯაგრისი წამში აკეთებს 260 ბრუნს, რაც ნაკლებ დროსა და ძალისხმევას საჭიროებს. ასევე შეგეძლიათ გამოიყენოთ ზედაპირების გაპრიალებისთვის, ანუ ეგრეთ წოდებული პოლირებისთვის. რვის კონტეინერის მოცულობაა 500 მილილიტრი, ხოლო მისი დაცლა რამდენიმე მარტივი მოძრაობითაა შესაძლებელი. გარდა ამისა, გეტყვით, რომ იგი მუშაობს 50 წუთის განმავლობაში, ხოლო სრულად დასამუხტად ჭირდება 4.5 საათი. მოყვება ასევე კედელზე სამაგრი, რაც მის შენახვას ძალიან ამარტივებს. Electrolux-ის ეს მოდელი არის ეფექტური და მრავალფუნქციური, რომელიც ითავსებს როგორც მტვერსასრუტის, ასევე მოპის ფუნქციას. მართალია, მოპით იატაკის ღრმა წმენდას ვერ ანაცვლებს, თუმცა ყოველდღიური და მარტივი გამოყენებისთვის იდეალური ვარიანტია. მეტი დეტალის სანახავად ეწვიეთ აღწერაში მითითებულ ბმულს. მე დროებით გემშვიდობებით.